ყველასთვის მისაღები იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. ეგ არის ბანკებიდან კრედიტები, უპროცენტო კრედიტები. თქვენ თითოეულ მოქალაქეს ხო გეკეთებთ ახლა, როდესაც კრედიტი გამოგაქვთ, ალბათ გაგიმისისა, რომ რაღაცის გაკეთება გინდათ, ხო? ან კრედიტს მიიღეთ რამოდენიმე წლის განმავლობაში, გაიწერება ეს ალბათ 7-10 წელი და უპროცენტო უფრო დამფახის დაბრუნება მოხდება, მაგრამ ბიზნეს რასაც გააკეთებ, რასაც დააწყებ.